სთავაზობს თუ არა სოკარი საქართველოს გაზის გაზრდილ რაოდენობას და მასზე ფასების კრებას. ამ კითხვაზე ენერგეტიკის მინისტრმა კომენტარი დღეს ქუთაისში გააკეთა. კახა კალაძის განმარტებით იგი რამდენიმე დღეში ბაქოში გაემგზავრება, სადაც სოკარის წარმომადგენელს შეხვდება. მისივე განმარტებით ის, რომ სოკარი ფასის კრებაზე საუბრობს, ეს გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებების დამსახურება. Ჩვენ უკვე დიდი ხანია გვაქვს მოლაპარაკებები 29-ში მე მივდივარ აზერბაიჯანში, სადაც გვექნება შეხვედრა კონსორციუმთან, სადაც გვექნება შეხვედრა სოკარი წარმომადგენლებთან, შესაბამისად შემდეგ იქნება გადაწყვეტილება. Მე ვფიქრობ, ზუსტად გაზპრომის ძალიან დიდი დამსახურებაა და დიდი როლია ის, რომ დღეს საუბარი არის ბუნებრივი აირის ფასების დაკლებაზე.